ტურისტების მსოფლიო ორგანიზაცია მსოფლიოში ტურისტების რაოდენობის შესახებ 2018 წლის კვლევას გვთავაზობს და ამ კვლევის მიხედვით გასულ წელს ტურისტების რაოდენობის ზრდის ტემპით საქართველო მსოფლიოში იყო მე-12 ადგილზე, ხოლო ევროპის რეგიონში მეოთხე პოზიცია დავიკავეთ. კერძოდ მიმოხილვაში ვკითხულობთ, რომ გასულ წელს საქართველოს 4,7 მილიონი ტურისტი ეწვია, რაც 16,9%-იანი ზრდაა წინა წელთან შედარებით. საქართველოზე მაღალი ზრდა მსოფლიოში მხოლოდ 11 ქვეყანას ჰქონდა, ევროპის რეგიონში კი 4 ქვეყანას. ევროპის რეგიონი ტურისტების მსოფლიო ორგანიზაციის კვლევაში 54 ქვეყანას აერთიანებს. გასულ წელს საქართველოს მაღალი ზრდა იყო ტაჯიკეთში 190,1%, მას სლოვენია მოჰყვება 23,4%, შემდეგია თურქეთი, ვიეტნამი, ირანი, ნეპალი, ეკვადორი, კომოროსი, უგანდა, ეგვიპტე და პალესტინა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით 2018 წელს საქართველოში 4,756,820 ტურისტი შემოვიდა, რაც 697,466 2017 წლის მაჩვენებელზე. ტურისტებში მოიაზრებიან ის პირები, რომლებიც 24 საათით და მეტი რჩებიან ქვეყანაში. ტურიზმის წილი მთლიან შიდა პროდუქტში 2018 წლის პირველი მესამე კვარტლის მონაცემებით 7,6% იყო, რაც 2017 წელთან შედარებით 1,9%-ით მეტია. 2017 წელს ყველაზე სწრაფად მზარ ტურისტულ მიმართულებებს შორის საქართველო მეოთხე ადგილზე იყო, წლიური 27,9%-იანი ზრდით. 2018 წელს მსოფლიოში ყველაზე მეტი ტურისტი საფრანგეთს ეწვია 99 მილიონი, ტურიზმიდან მიღებული შემოსავლით კი პირველ ადგილზე ამერიკის შეერთებული შტატებია 214 მილიარდი დოლარით. ტურისტების რაოდენობით მეორე ადგილს მსოფლიოში იკავებს ესპანეთი, 83 მილიონი ტურისტი ჰყავდათ. ქვეყანაში ტურიზმიდან მიღებული შემოსავალთაც მეორე ადგილზე სწორედ ესპანეთი, ამ შემთხვევაში 74 მილიარდი დოლარი იყო შემოსავალი. ყველაზე პოპულარული ტურისტული ქვეყანა კი საფრანგეთი რჩება ლიდერად ტურიზმიდან მიღებული შემოსავლით. მესამე ადგილს იკავებს საფრანგეთი, იმის მიუხედავად რომ ყველაზე მეტი ტურისტი სწორედ ამ ქვეყანაში ჩადის. ტურიზმზე თავისი საავტორო რუბრიკისთვის მაია სიდამონიძე ემზადება, ჩვენთვის გამორჩეული სტუმარი ხავს დღეს. როგორც ჩაიარა მიმდინარე წლის ზაფხულის სეზონმა, რამდენად შეეხო ტურისტულ სექტორს რუსული ავია ემბარგო და რომელი ქვეყნის ტურისტებით ჩანაცვლდა. მარიამ ადამი მუშაობდა თემაზე და გამოიკითხა, როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლები, მათი შეფასებები და სტრატეგიული გეგმები თუ როგორ აპირებენ ბაზრის დივერსიფიკაციას და ტურისტების მოზიდვას მთელი მსოფლიოდან. დეტალები ვნახოთ სიუჟეტში. 2019 წლის ზაფხულის ტურისტული სეზონის შეჯამება ორი სიტყვით ასე ჟღერს. იყო რთული, თუმცა ეს არ განაპირობა მხოლოდ რუსულმა ტურისტულმა ემბარგომ. პრობლემები ირანიდან ტურისტული ნაკადის შემცირებით დაიწყო, თუმცა თუ კი სტატისტიკას გადავხედავთ, ჩანს, რომ რუსეთიდან 252,873 ვიზიტორი შემოვიდა, რაც 2018 წლის აგვისტოს მაჩვენებელზე 6%-ით ნაკლებია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მაჩვენებელი არ არის საგანგაშო, რადგან როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, ეს სწრაფად შევსებადი და ჩანაცვლებადი ბიზნესია და აზიით, ამერიკის შეერთებული შტატებით, ევროპითა და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებით, ასევე აქტიური მუშაობით პროცესები იმაზე სწრაფად დაიძვრება, ვიდრე მოსაუდნელია. მართალია, ასეთ სწრაფ კვლევას და ესეთ ტენდენციაში ესეთ დიდ განსხვავებას სწრაფად ერთ თვეში ვერ გაასწორებ. შესაბამისად, ეს ქალაქსაც შეეტყო, ქვეყანასაც შეეტყო, როგორც დაკავებულობაზე, ასევე შეეტყო საშუალო დაკავებულობის საშუალო ფასზეც. შესაბამისად, ამ 3 თვის განმავლობაში საშუალო ფასი 10-დან 12%-ით საშუალოდ დაეცა, ხოლო დაკავებულობა 6-დან 7%-მდე. რა არის ამისი მომსწორების შედეგი? ეს რა თქმა უნდა ძალიან სწრაფად გამოსწორდება. ერთადერთი პრობლემა რაც არის, ის ტენდენცია, რაც 2016 წლიდან იყო და ძალიან მაღალი ტენდენცია ზრდისა. ამას აყვა მომხმარებლის ოდენობას, აყვა მიწოდების ოდენობას. შესაბამისად, ტურიზმი კი არ იკლებს, ის იზრდება. თანაბრად, ყოველთვიურად, წინა თვესაც იყო ტურისტული ნაკადის მატება, ეხლაც მატება იქნება სექტემბერში, თუმცა მიწოდება გაიზარდა ბევრად უფრო მეტად და გაიზარდა იმ ტენდენციაზე, როგორიც იყო 28%-იანი ზრდა, 17%-იანი ზრდა. შესაბამისად, ამ ტენდენციისგან გამომდინარე, ეს მხოლოდ 5 და 6%-ის და აღარ ყოფნის. ქალაქს ასე თუ ისე ტურისტების რაოდენობის სიმცირე დაეთყო, თუმცა ყველა ერთხმად აღიარებს, რომ ეს პროცესები გააჯანსაღებს საქართველოში ტურისტული ბაზრის ხარისხს. ხოლო კერძო სექტორისა და სახელმწიფო სტრატეგიული მუშაობა სავარაუდოდ 6 თვეში გამოიწვევს შედეგს და უფრო მაღალი რანგის, მაღალმხარჯვულნარიანი ტურისტები ჩამოვლენ, რაც საქართველოს ტურისტული მომსახურების ხარისხსაც აამაღლებს და მიწოდებასაც უფრო დააბალანსებს.
უნდა გავიშალოთ, არ შეიძლება რომელიმე ერთ ან ორ ქვეყანაზე ვიყოთ დამოკიდებული. განსაკუთრებით მე თუ მკითხავთ ისეთ ქვეყანაზე, რომელიც არც პოლიტიკურად და არც ეკონომიკურად სტაბილური არ არის და შენთან მიმართებაში, როგორც მეზობელი, შეიძლება გვინახავს და ეს გამოცდილება გქონია აბსოლუტურად შეიცვალოს. თუმცა მიუხედავად ქვეყანაში ტურიზმის სექტორში შექმნილი პრობლემებისა, საქართველოში არსებულ დასულ ტერიტორიებზე შენარჩუნებულია ვიზიტორთა რაოდენობის ზრდის პოზიტიური ტენდენცია და 2019 წლის 8 თვის მონაცემებით ვიზიტორთა რაოდენობა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 8%-ით გაიზარდა და 899,321 შეადგინა. ტერიტორიებს თანაბარი რაოდენობის ქართველი და უცხოელი ვიზიტორები ესტუმრნენ. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ უცხოელი ვიზიტორების რაოდენობა გაზრდილია 17%-ით. რა თქმა უნდა, კვლევა არის რუსულ ტურისტებში, მაგრამ დაბალანსებულია ევროპელი და სხვა ქვეყნის ვიზიტორებით და ზრდა 17%. საქართველოს დასულ ტერიტორიებზე ტოპ 5 ქვეყანა შემდეგნაირად გამოიყურება, ეს არის გერმანია, პოლონეთი, ისრაელი, უკრაინა და რუსეთი. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით აგვისტოში მოსალოდნელი 14%-იანი ზრდის ნაცვლად მგზავრების ნაკადი 11%-ით შემცირდა. უწყების თქმით, ამ თვეში საქართველოს 5-ვე აეროპორტი ჯამში 583,104 მგზავრს მოემსახურა. რაც შეეხება შესაძლო მიზეზებს, აეროპორტების გაერთიანება მგზავრების ნაკადების შემცირებას 20 ივნისის მოვლენებს უკავშირებს. აეროპორტების გაერთიანებაში ამბობენ, რომ საერთაშორისო აეროპორტებიდან აგვისტოს თვე მგზავრების ნაკადის მატებით მხოლოდ ქუთაისის აეროპორტმა დაასრულა, რადგან მის სტატისტიკაზე ყველაზე ნაკლები გავლენა მოახდინა რუსეთთან პირდაპირი ავიამიმოსვლის შეჩერებამ. რა თქმა უნდა, დაგეგმილი და გზდა მეტი იყო, თუმცა რუსეთის სანქციებმა იმოქმედა ამ ციფრზე, განსაკუთრებით აისახა ეს ყველაფერი თბილისის და ბათუმის აეროპორტებში, სადაც დაახლოებით 153 რეისი სრულდებოდა ყოველკვირეულად. ნაკლებიზე გავლენა ჰქონდა რუსულ სანქციებს ქუთაისის აეროპორტზე, რადგან იქ მხოლოდ ერთი ავიაკომპანია ასრულებდა რეისებს რუსეთის მიმართულებით. ზაფხულის განმავლობაში დაინიშნა რამოდენიმე ახალი მიმართულება და შემოვიდა რამოდენიმე ახალი ავიაკომპანია, მათ შორის ავიაკომპანია Skype უკრაინული, ასევე Flynas-მა დაიწყო პირდაპირი რეისები ბათუმის მიმართულებით, რამოდენიმე ახალი რეისი დაემატა ასევე თბილისიდან. შესაბამისად, ზრდა და ტენდენცია იმისა, რომ საქართველოს მოთხოვნადი ბაზარია და მომავალშიც დაემატება როგორც ავიაკომპანიები, ასევე სიხშირეები, მომავალშიც სავარაუდოა. მეტი ახალი ავიაკომპანია, პირდაპირი რეისები, გაუმჯობესებული მომსახურების სექტორი, მეტი ურთიერთობა სტაბილურ ქვეყნებთან და მეტი დივერსიფიკაცია. ეს ჩვენი ერთადერთი გამოსავალია ტურიზმის განვითარებისა და ზრდის თვალსაზრისით. რაც შედეგად გაუმჯობესებს ქვეყნის ეკონომიკას და ჩვენი ცხოვრების ხარისხსაც. თემაში საუბარს უკვე მაია სიდამონიძე, ჯორჯიის მმართველი პარტნიორი შალვა ალავერდაშვილთან, რესტორნებისა და სასტუმრობის ფედერაციის თავმჯდომარესთან ერთად გააგრძელოს. მაიკუტილამშვიდობისა მოგესალმებით, დიდი მადლობა ანა. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ წელს საკმაოდ ხმაურიანი ტურისტული სეზონი ჰქონდა ზაფხულში, რომელიც ითვლება ყველაზე დატვირთულ ტურისტულ სეზონით, თუმცა იყო გარკვეული მუქარებით, შიშების ადგილობრივ ბაზარზე და სუბსიდირებები, რომლებიც ასე ვთქვათ, ყოველგვარი კვლევების გარეშე იქნა ინიცირებული. როგორ ფიქრობ, როგორ ჩაიარა მიუხედავად იმ სტატისტიკური მონაცემებისა, ზაფხულის ტურისტულმა, ასე ვთქვათ, იყო წარმატებული თუ არა, გამართლდა თუ არა ის შიშები და მუქარები, რაც რუსეთის ბაზარი. პირველ რიგში მინდა დავიწყო კარგი ტენდენციით, ეს არის ორი რეგიონი, ეს არის ყაზბეგი და სვანეთი, ის მიმართულება, სადაც ჰქონდა ყაზბეგში იყო თითქმის 7%-იანი ზრდა, სვანეთში იყო 6%-იანი ზრდა და ტურიზმის მიმართულებით ამ რეგიონებში ძალიან გაიზარდა ევროპელი ტურისტების რაოდენობა და ევროპელი ტურისტებმა შექმნეს ის იჭერბე, რაც წელსთან შედარებით ჰქონდა ამ ორ მაღალმთიან რეგიონში. დანარჩენ რეგიონებში ყველაზე დიდი დარტყმა, როგორც აქამდე თქვით, მიიღო შავიზღვისპირეთმა, უკვე საბოლოოდ აგვისტოს ბოლოს უკვე დაფიქსირდა, რომ თითქმის 35%-იანი კლება ჰქონდა ქობულეთს და განსაკუთრებით ეს ეხებოდა არა დიდ, არამედ პატარა სასტუმროებს და საოჯახო სახლებს და თითქმის 25%-იანი კლება იყო ბათუმში, თუმცა ამის ესე ვთქვათ, ძირითად მიზეზად ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ იყო მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ რუსეთიდან შეწყდა ტურისტების რა შეიძლება რომ კიდევ სხვა მიზეზი ყოფილიყო? როგორც აქამდე სიუჟეტს აღნიშნეს, ძალიან გაჯერდა ბაზარი, განსაკუთრებით ბათუმში, ძალიან ბევრი ბინა შემოდის უკვე გასაქირავებლად და ძალიან ბევრი სასტუმრო იხსნება თითქმის ყოველდღიურად. კონკურენცია გაიზარდა თვითონ ინდუსტრიის ადგილების რაოდენობა გაიზარდა, რამაც თავისთავად შეამცირა იდეა არის ეგრეთ წოდებული საშუალო ფასი და რა თქმა უნდა დაიკლო დატვირთულობა
მრეწველობამაც. თუმცა, რა თქმა უნდა, შავი ზღვისპირეთში ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა რუსეთის ბაზარს, რუსეთის ბაზრის წილი საკმაოდ მაღალი იყო. რაც შეგვიძლია თქვა თბილისში თითქმის გააჩნია სასტუმროების ტიპებს, მაღალი დონის სასტუმროების ფასები თითქმის 15-20%-ით შემცირდა და დატვირთულობას თითქმის 10%-ით არის შემცირებული, ხოლო დაბალი დონის სასტუმროები და განსაკუთრებით ბინებში კლება თითქმის 40%-იანია ბინების გაქირავებაში, რაც საკმაოდ ესეთი ნეგატიურად აისახა ბაზარზე. ფასების ხრით ფასები იმდენად შემცირდა, რომ უკვე არაკონკურენტუნარიანია ახალი, ესე ვთქვათ, მოთამაშეების შემოსვლისთვის და საკმაოდ ფრთხილობს უკვე ახალი ინვესტორი დაიწყოს მშენებლობები არა მარტო საქართველოს, არამედ თბილისის. არის თუ ეს ნიშანი, რომ უნდა მოხდეს ასევე სხვადასხვა ტურისტული მიმართულების დივერსიფიკაცია შიგნით საქართველოში და ინვესტორი დავაინტერესოთ უკვე არა სასტუმრო მშენებლობით თბილისში და ბათუმში, არამედ უკვე სხვა რეგიონებსა და ასე ვთქვათ რაიონებში. ჩვენი ძირითადი მიზანი ყოველთვის უნდა იყოს დივერსიფიკაცია გავაკეთოთ ბაზრების და ყოველთვის, ესე ვთქვათ, რომ ერთ გზას თუ ჩავუკეტავენ, მოვუაროთ და სხვა გზით ვიაროთ და ახალი ბაზრები, რაც შეიძლება მეტი ახალი ბაზრები ავითვისოთ, მაგალითად ახლა სკანდინავიური ქვეყნები, განსაკუთრებით ფინეთი, არის ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ ეს არის ქვეყანა, სადაც მოსახლეობის თითქმის უმეტესობა Facebook-ზე დამოკიდებული და ჩვენთვის ძალიან ნადვილია ამ ბაზარზე შესვლა და ამ ბაზარზე რეკლამის გაკეთება. მით უმეტეს საკმაოდ მაღალ გადახდარებული ბაზარია და მოსახლეობის 5 მილიონი მოსახლე 11 მილიონი ვიზიტს აკეთებს ყოველწლიურად დასასვენებლად, იმიტომ რომ ზენახონ და დაისვენონ. მაგრამ ჩვენ კარგად ხედავთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ თვითონ სტატისტიკური ზრდის ტენდენცია არის ნამდვილად განსაკუთრებით იმ ფონზე, რაც დღეს ქვეყანაში არის და განსაკუთრებით რუსეთის, ასე ვთქვათ, მუქარების შემდეგ, მეორე მხარე არის, რომ ჩვენ ვნახეთ, რომ ძირითადად დაზარალდა ზღვისპირა, ასე ვთქვათ, კურორტები. როგორ შეიძლება მომავალში რა ტიპის ან რა ეროვნების ტურისტი შეიძლება ჩამოვიყვანოთ თუნდაც ბათუმში, ქობულეთში და ჩვენს ასე ვთქვათ შავიზღვისპირა კურორტებზე, რომ არ იყოს და არ ვიყოთ დამოკიდებული რუს ტურისტებზე. კარგად ვიცით, რომ ევროპელებს ნაკლებად აინტერესებს ჩვენი ზღვისპირა ადგილები. არაერთი არ უნიშნავს ადრეც 2 წლის წინაც შარშანაც ეხლაც რომ ბათუმში აუცილებელია მინიმუმ 5000 კაციანი კომერციული ცენტრი შექმნა, სადაც მაის ტურიზმის განვითარებას მაქსიმალურად ხელს შეუწყობს და ეს უნდა გახდეს ბათუმი უნდა გახდეს ჰაბი მაის ტურიზმისთვის, რადგან ოთახების რაოდენობა ნამდვილად გვაქვს იმდენი, რომ ძალიან დიდი კონფერენციები მივიღოთ. შესაბამისად, მთელი წლის განმავლობაში, გარდა იმ 2.5 თვისა, რაც მაის ტურიზმისთვის არა აქტიური პერიოდია, ზუსტად ის პერიოდი ზაფხულში. ზუსტად ამ პერიოდის გარდა დანარჩენი 10 თვე, როცა მაის ტურიზმი შეიძლება. თუმცა შეიძლება იგივე ქობულეთში გაკეთდეს, სადაც მაის ტურიზმის კუთხით ალბათ ნაკლები პოტენციალია. შედარებით ნაკლები გავიგე, მაგრამ ბათუმთან იმდენად ახლოს არის მებული ქობულეთი, რომ შეიძლება ამ ტალღამ ქობულეთიც მოიცვას. ჩემი აზრით და თან ამასთან ერთად გვაქვს ესე ვთქვათ საკონცერტო სივრცე, როდესაც ჩვენ არა მხოლოდ ზაფხულში უნდა ვაკეთოთ ესე ვთქვათ კონცერტები, არამედ პირიქით ზუსტად ამ პერიოდში გვჭირდება, როცა დაბალი სეზონია, მაგ პერიოდში გადავიტანოთ რაც შეიძლება მეტი ერთდროულად ივენთი. და ერთი თხოვნა რაც შემიძლია გავაჟღერო კიდევ ერთხელ, როგორც წინა წლებში, იქნებ მთავრობის ადმინისტრაციის ყველა სამინისტრომ გაითვალისწინოს ის, რომ საქართველოში ნოემბერი, დეკემბერი, ასე ვთქვათ, იანვარი, ნახევრიდან და თებერვალი არის ყველაზე დაბალი სეზონად ითვლება, ესე ვთქვათ, თბილისში და არა მთის კურორტებში და მაქსიმალურად ვეცადოთ კონფერენციები და რაღაც ივენთები ამ პერიოდისთვის გადმოვიტანოთ, იმიტომ რომ აერთის მხრივ სახელმწიფო ამით უფრო თანხას დაზოგავს, საკმაოდ თითქმის 30%-იანი ფასდაკლებით მიიღებს ოთახებს ქალაქში და მეორე მხრივ ეს ძალიან დაეხმარება თვითონ კერძო სექტორს, რომ დატვირთვა გაეზარდოს და შემოსავლები გაეზარდოს. მე მინდა დავეთანხმო სიუჟეტში ქალბატონთან უნდა გულედანს, რომ კარგია ზრდის ტენდენცია, თუმცა 6-7% აღარ არის საკმარისი, იქიდან გამომდინარე მიწოდება და კონკურენცია გაიზარდა ტურიზმის ინდუსტრია საქართველოში, ასე ვთქვათ, სწრაფად იზრდება. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენ პროცენტიანი ზრდა არის საკმარისი იმისათვის, რომ დღეს თუნდაც არ ჩამოვიდეს ქვემოთ დატვირთვის კოეფიციენტი, საშუალო გასაყიდი ფასი და ასე შემდეგ?
ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ არასეზონი დავტვირთოთ, რომ არასეზონზე მინიმუმ სადაც 25-30%-იანის დავაჩვენოთ, რომ ამ მთელი წელი დააბალანსოს, რეალურად ქვეყანა სჭირდება მინიმუმ 15-20%-იანის და იმისთვის, რომ მიწოდება დაბალანსდეს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი განთავსების ადგილი გაიხსნა და ამ წუთში უკვე მიწოდებამ გადაასწრო მოლოდინს ამ პერიოდისთვის, ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ის გეპი, რაც საკმაოდ დიდი გეპი გვაქვს ამოსავსები არასეზონისთვის, ეს ამოვასოთ მინიმუმ 25-30%-იანი დატვირთვით. და ასევე მე ვიცი, რომ თქვენ ოპერირებას უწევთ რამოდენიმე სასტუმროს, როგორც თბილისში, ასევე თბილისის გარეთ, თქვენ თვითონ თქვენი პირადი დაკვირვების შედეგად ვინ ჩაანაცვლა რუსი ტურისტები და რეალურად შემცირდა თუ არა რუსი ტურისტების რაოდენობა, ანუ აკრძალვა იმოქმედა თუ არა რუსულ ბაზარზე. ძალიან კარგი ტენდენცია ის, რომ რუსი ტურისტების ჩააცვლება ხდება ევროპელი ტურისტებით და ძალიან სიამოვნებს ეს და მიამაყება ამის თქმა, რომ ხდება ევროპელი ტურისტებით თუ უფრო გალფის რეგიონიდან და არა მარტო ევროპელით, რა თქმა უნდა, აზიიდანაც, თუმცა თვალში საცემი ხდება ის, რომ წინა წლებში გალფის რეგიონი ისედაც მაინც შემოდიოდა, თუმცა წელს უკვე თვალში საცემად გაიზარდა ევროპელი ტურისტების რაოდენობა, სასტუმროში მაგალითად უკვე ფრანგულად რო საუბრობენ, გერმანულად რო საუბრობენ და სხვა ევროპელები რო დადიან და მათ სამომხმარებლო ქცევას როგორ განასხვავებთ, ანუ რა პრინციპში რუსი ტურისტების ნაკმა ფიქრობ ყველაზე დიდად სარესტორნო ბიზნესსაც, საკმაოდ კვების ინდუსტრიას დაარტყა რეალურად, იმიტომ რომ ძირითადად მათ სამომხმარებლო ქცევა დაკავშირებული იყო სმაჭ-ამასთან, მაგრამ რაში ხარჯავენ ფულს მაგალითად ევროპელი ტურისტები განსხვავებულად. განსხვავებულად ეხლა როგორც ახსენეთ, ეხლა სასტუმროებში მაგალითად ძალიან გვიხარია, როცა ევროპელი ტურისტები მოდის და როცა ევროპელი ტურისტები ოთახს ტოვებს, თითქმის ოთახის ესე ვთქვათ საშუალოდ რო ავიღოთ, დალაგება სჭირდება 10-დან 15 წუთამდე. გალფის რეგიონის ტურისტი როცა ტოვებს, საშუალოდ ოთახის დალაგება სჭირდება 40 წუთიდან 1 საათამდე. ეს კულტურული განსხვავებებია, მაგრამ თუმცა ტურისტი რომელიც აი ჩამოდის, თუნდაც გალფის რეგიონიდან, რუსეთიდან, ევროპიდან, რა ინტერესებთ, რა აქტივობები, ანუ ძირითადად მოგზაურობის დროს. თემა ესეთია, ევროპელი ტურისტებს უფრო მეტად აინტერესებთ ყოველ საღამოს ჰქონდეთ ერთი ბოთლი ღვინო და ვახშამი მიირთვან ცივილურად, ანუ განსხვავებით ესე ვთქვათ რუსი ტურისტებისგან, ესენი არ ქეიფობენ ესე ვთქვათ, არამედ კულტურულად ყოველ საღამოს ერთი ბოთლი ღვინოს და ვახშამს მიირთმევენ, ხოლო ყველაზე ესე ვთქვათ მეტი დარტყმა. თუმცა ალბათ ხარჯავენ უფრო მეტ სხვა აქტივობებში. ძირითადი აქტივობები ამ ხალხისთვის დანახარჯის მხრივ ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ეს ხალხი ძირითადად დადის და საქართველოს ფეხით ეცნობა, ანუ დადიან, შეიძლება ცხოვრდეს ძალიან მაღალ დონის სასტუმროში და ძალიან აინტერესებს ყველა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და თითქმის ყოველთვის გადაადგილდება. ანუ კულტურულ შემეცნებით ესე ვთქვათ, ძალიან ინტერესიანი ხალხია და ეს ხალხი მე საქართველოს ესე ვთქვათ ელჩები ხდებიან და ამ ხალხით ხდება უკვე ახალი ტურისტების ჩამოყვანა და ახალი ტურისტებზე ინფორმაციის მიწოდება, რა ძალიან კარგია. დიდი მადლობა შალვა, სამწუხაროდ დრო ამოიწურა, თუმცა მადლობა საინტერესო საუბრისთვის და მე რა თქმა უნდა უკვე დაგემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე. მადლობა შალვას და რა თქმა უნდა მაია, საინტერესო მიმოხილვისათვის ზაფხულის ტურისტული სეზონი ფაქტობრივად დასრულებული არის. ახლა წინ ზამთრის ტურისტული სეზონისათვის სამზადისი არის და არც ამაზე მოგაკლებთ საინტერესო ინფორმაციებს.